ამხელა აი. ისა. ჩავაჭრით კაცო. ბიჭო, რამხელა ელენთა გამო ნიკოძიას საღოლ. აჰა. თუ ესეთი რამე ჩაგივარდათ ხელში, ვანო მომეგა. მოკლედ. მე ამას არ მოველოდი, იმიტომ რომ რატო სიგრძეზე მივცემ. არ დაიტევა. შენ მეტყუილა იმას შვები, ჩემში ეჭვი შეგაქვს. რატო ვერ დაიტევა დედას ვტირებ. აი ესე. თუ ბადექონს ვიღაცა კეთილსინდისიერი ყაცაბი გამოდგა და ელენთა მოაყოლა, ელენთა ცალკე შეწვეთ. აი ესეთი სილამაზე გამოვიდა. ეს დავდოთ აქ. ეხლა ამ საქმეში ყველაზე რთული არის ბადექონის გაშლა. გაიგე? რატო? იმიტომ რომ მებადური უნდა იყო. ბადე მებადური, ხედავ როგორ რაღაცაა? მებადური რას ანიშნავს?